მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე ჩავწერთ ვიდეოს. თქვენთვის გაიშლება ეს ტარო. წლის ბურბალი. ასე თემაზე. ასე თემაზე. Კარგი ამბავი, რომელიც გიახლოვდებათ. Ran vin ușlis hels. Magram șechit hobby, ikneba nahe togori. Anut kvenda izidulu, baras izidat tkven. Tkvenda dam sahure, barasim sahure, tkvenda nici, risi nici gaut, tkvenda mdrebi, tkvenda mi martebaji rasu, tadamieneps, tkvenda bumerangebi. Samkaro rabumerangski imzadev, tita ușat, hoșeli, barat sasik, eto bedinieri bumerangi os. Atkvenda bednireba. Ეს იქნება მეექვსე შეკითხვა და ვნახოთ, შევეკითხოთ ტაროს ამ ყველაფერს როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. Რა გელოდებათ თქვენ და როგორ ხედავთ თქვენ. Ესე იგი, კარგი ამბავი, რომელიც გიახლოვდებათ. Რა ან ვინ გიშლით ხელს. Ტარო გაიშლება 6 პოზიციად. Და ვნახოთ, აბა, შევეკითხოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ. Პირველი. Თქვენ და მიზიდულობა. Რას იზიდავთ თქვენ, აი ახლა. Რას იზიდავთ. Tkveni ganzqoba, anu gesmit, ადამიანი როგორი განწყობითაც არის, იმას იზიდავს, იმ სიტუაციას იზიდავთ. Ესე იგი, აქ აი ეს შეკითხვა არის უფრო მენტალურად, თქვენ მდგომარეობასთან დაკავშირებული, მენტალურ მდგომარეობასთან დაკავშირებით. Მეორე, თქვენ და დამსახურება, რას იმსახურებთ? Საინტერესოა რა, რას იმსახურებთ? Მესამე, თქვენ და ნიჭი, რა ნიჭი გაქვთ? Რასაც არ იყენებთ და უშოთ? Შეიძლება რაღაცა ნიჭს ფლობდეთ, მაგრამ ვერ იყენებთ ამ ნიჭს. Მეოთხე, თქვენ და მტრები. Როგორ ხედავს ტარო თქვენს მტრებს. Მეხუთე, თქვენ და ბუმერანგები. Და მეექვსე, თქვენ და ბედნიერება. Პირველი, თქვენ და მიზიდულობა, რასაც იზიდავთ. Aba vnachot, pirveli. Tkven da mizidulba, rasat izidavt. Zalien sensitivuri khart, zalien romantiuri khart, zalien mgznobiari khart, izidavt ras siqvarls. Izidavt sapirispiros kesis tsarmomadgenels, imito ro iset asakshi khart, rom siqvarvuli gtsqovriat. Ai ekhla am etapse tkven chankhart ai eset nairat. Es aris tasebis raindi. Orives kesistvis vsaubrob ekhla, rogorc mamakatsebistvis, aseve kalbatonebistvis. Orives kesis tsarmomadgenels enatreba da sjirdeba da autsilebelia mas mistvis siqvaruli, kho? Ai nakhet siqvaruli grznobebshi adamiani. Adamiani grznobebshi da svadashoris ak ari kuros nishani, sheileba zodiakoti tkveni khot kuro, imito ro kuros sheuzlia zalyan zlieri siqvaruli. Ძალიან თვითგამანადგურებელი სიყვარული. Ამიტომ შემოკარგებო აკონტროლებ თქვენი სიყვარულები. Შემდეგ მეორე თქვენ და დამსახურება. Რას იმსახურებთ, აბა ვნახოთ. Თქვენ და დამსახურება. Აქ ჩანს ეს არის მონეტების დედოფალი. Ну, ქალბატონებისთვის თუ ვიტყოდი, თქვენ იმსახურებთ ამ ეტაპზე ძალიან კარგ ფინანსურ მდგომარეობას. Finanțur, nu mă gândesc la obiți, ca un job este baz. Carierul insulas, imsahurept, rogorc hutis madls, aise, ragacis gamo, etoba, atunci când gagete boli, ca ragac, imdeni sikete, bicuel mukmede, bada ase șemdeg, rom tkven samparodan imsahurept, ai aset, ragac sačukas. Anu, esegi meoreșegi tvoi, ot kvenda, dam sahureba, ras imsahurept, imsahurept, amas. Are rulți insulas, ahal samsahurs, helpasis mumat ebas, da, ase șemdeg. Mesa met kvenda nici. Rogorčan hart kvenda nici.
თქვენ ხართ ძალიან სუფთა სულის ადამიანი და იცით რა არის ძალიან რომანტიკული. Შეიძლება თქვენ გქონდეთ რა პოეზიის ნიჭი, ხელოვნების მიმართ ნიჭი, უკრავდეთ, ხატავდეთ, ნიჭი სიყვარულის, ნიჭი ბუნების მიმართ, აი სამყაროსთან ახლოს დგომის ნიჭი, გიყვართ ფოთოლი, გიყვართ ხე, გიყვართ მცენარე, გიყვართ თევზები, ცხოველები, ცა, დედამიწა, მზე, მთვარე, მოკლედ გიყვართ ბუნება და ეს არის ნიჭი. ყველას კი არა აქვს ეს ნიჭი. Ყველას არ აქვს შემოკარგო ეს ნიჭი. Თქვენ ხართ ბუნების შვილი, ნამდვილი. Აი ამდით სამყაროში თქვენ ხართ ასე ვთქვათ, ეს მინი სამყარო, რომელშიც არის გამოთავსებული აი ეს ყველაფერი, ეს სიყვარული, სამყაროს მიმართ ეს მიზიდულობა, სამყაროს მიმართ ეს სიყვარული, ყველაფერი ჰარმონია დევს თქვენში. Ეს არის ნიჭი, ბუნებრივი ნიჭი. Და მე მიყვარს ასეთი ადამიანი და პატივსაცემ. Მეოთხე, თქვენ და მტრები. Თქვენ და მტრები, ნახეთ ახლა აქ ცოტა არ იყოს გეფიქრებათ ამაზე. Გეფიქრებათ იმ ადამიანებზე, ვინც არიან და ვინც გულს გტკენენ, ცოტა არ იყოს ემოციურად ჩანხართ აქ. Ვინ არის ის პიროვნება, ვინც სიყვარულში გეცილებათ? Ვინ არის ის პიროვნება, ვინც სიყვარულით არ გპასუხობთ? Აი მოკლედ ეს ყველაფერი თქვენზე მოქმედებს, გესმით? Ეს შეიძლება მესამე პიროვნება იყოს ჩართული, შეიძლება ვიღაცა მოშორნე ადამიანი იყოს და აი ამ ყველაფერზე თქვენ გეფიქრებათ. ესენი არიან წვრილ-წვრილი მტრები, გესმით? Და ერთ მთლიანობაში უკვე ერთი რაღაცა ძლიერი ის გამოდის რაღაცა. Ყველა რომ გიგზავნით ეს უარყოფით ენერგიებს, უკვე ცოტა არ იყოს რთულია მათთან გამკლავება. ამიტომ თქვენ უნდა დააიგნოროთ აი ეს ადამიანები და უნდა უთხრათ საკუთარ თავს, რომ ესენი არიან ჩვეულებრივი დემონები, ესენი არიან ჩვეულებრივი ენერგეტიკული ქანქარები, რომლებიც ცდილობენ, რომ მე გამომიყვანონ, რომლებიც ცდილობენ, რომ ჩემი დესტრუქცია მოახდინონ, ჩემი ენერგეტიკული დესტრუქცია. Და მართლაც ასეა. ამ ადამიანებს ჭირდებათ თქვენი ენერგია და ისინი ცდილობენ, რომ თქვენგან გაიტანონ აი ეს ენერგია და თქვენ დასუსტდეთ. ამიტომ ნუ მისცემთ ამის საშუალებას. Ნუ მისცემთ. Თქვენ გეცოდინებათ უკვე ამის მერე ეს მექანიზმი და თქვენ ამ ადამიანებს აღარ მისცემთ საშუალებას, რომ მათ მიიტაცონ თქვენგან ენერგია. Შემდეგ ეს მე რამდენი იყო? მეოთხე. Მეხუთე, თქვენ და ბუმერანგები. აბა ვნახოთ ერთი. Რა ბუმერანგს გიგზავნით თქვენ სამყარო და რატომ? Აქ ჩანს ცოტა იყოს გაურკვევლობა, სიტუაცია. ისეთ სიტუაციაში ჩანხართ, როცა საკუთარ თავს ეკითხებით, ოჰო, ეხლა უკვე ჩიხში ვარ, როგორ მოვიქცე? აქეთ წავიდე თუ იქით წავიდე? აი როგორც აი გზის, ორი გზის გასაყარზე ხართ. აქეთ წავიდე, რას მომიტანს ეს გზა? იქით წავიდე, ის გზა რაღაც მომიტანს, რომ არ ვიცი, რას იკეთეს მომიტანს? იქნებ სიკეთე არ მომიტანოს. მოკლედ ამ ფიქრებში ხართ თქვენ. Აიცით რა, რაღაცა მომენტში თქვენ აღმოჩნდებით ასეთ სიტუაციაში. Მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არაფერი სირთული არ არის, თუნდაც ერთი აირჩიოთ, თუნდაც მეორე აირჩიოთ, ორივე არის თქვენთვის რაღაც სამყაროს მიერ გაკვეთილი. ორივე თავისებურად მოგიტანთ თავისებურ სიკეთეს, იმიტომ რომ თქვენ სულიერად გაიზრდებით, ისწავლით ჭკუას, გონებას, სწორი ნაბიჯების გადადგმას და სიბრძნეთ შეგემატებათ. Ასე რომ არ შეგეშინდეთ ამისი თქვენ. ეს იყო მეხუთე და მეექვსე, თქვენ და ბედნიერება. ვნახოთ აბა თქვენ და ბედნიერება როგორ ჩანხართ. თქვენ და ბედნიერება აქ ჩანს. ხო, ნუ ვინაიდან თქვენ აქ ჩანხართ, აი ცოტა ემოციური ადამიანი, გრძნობიარე ადამიანი, თქვენ ცოტა გიჭირთ, ძალიან სენსიტიური ხართ ასეთი გამღიზიანებლების მიმართ. Და რაღა გასაკვირია, რომ ასეთ სიტუაციაში ხედავთ. Მოკლედ, თქვენ ჩანხართ ისეთ სიტუაციაში, როცა არიცით როგორ მოიქცეთ. Არიცით როგორ მოიქცეთ და ამას უკვე გამჩნევენ თქვენი ოჯახის წევრები, რომ თქვენ ხართ დაფიქრებული, დაბნეული და ასე შემდეგ. ამ დროს უნდა გააკეთოთ ასეთი რაღაცა. უნდა გამოფხიზლდეთ და საკუთარ თავს უნდა უთხრათ. Მე ვხედავ რეალობას და მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. Და თქვენ უნდა მოახდინოთ კონცენტრაცია
საკუთარ თავზე და უნდა აი როგორც კულის პარტერში, აი მაგდეთ კინოთეატრში ხართ ხო? აი უნდა წარმოიდგინოთ რომ ხართ პარტერში და თქვენ უყურებთ ფილმს. Და უყურებთ მსახიობებს, როგორ თამაშობენ. Ჩვენ ვართ ამ დიდ ცხოვრებაში, ამ ცხოვრებაში ვართ მსახიობები. Ჩადით კულისებში და უყურეთ ფილმს, ან სპექტაკლს. Დაინახავთ ვინ ვის რა როლი აქვს, ვინ რა როლს თამაშობს. Გესმით? Აი დაუშვათ თქვენი ცხოვრება, თქვენ ცხოვრებაში ვის რა როლი აქვს. Იქ თქვენი მეგობრები არიან, იქ თქვენი დაუშვათ შეყვარებულია, იქ დედა თქვენი, мама თქვენი და ასე შემდეგ. Ყველას შეხედეთ აი ასე. Garishe tva, gargurs garishe maqurebeli ise. Da, ise igi gaatsnobiret vis rasurs, vis ra mizani aqs, vis rogori damokidebuleba aqs tventan mimartebashi. Gesmit? Amas rom gaatsnobiret qelapes, amas rom ase vtkat dafiksirebt vis rasurs tkvengan, mere ukve adit tkvens am spektakls sheuertdit da daiqet mokmedeba. Gesmit? Თქვენ უკვე აი ასეთი მიდგომით გეცოდინებათ, როგორ მოექცეთ სათითაოდ ყველას და უკვე აღარ იქნებით ასეთ ძილბურანში და სიზმარში, რომ როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე და ასე დაბნეული აღარ იქნებით, გესმით? Ყველას უკვე დაინახავთ თქვენ ვის რა უნდა, ვის რა სურს. Ანუ თქვენ იქნებით უკვე გამოფხიზლებული და აი ეს მდგომარეობა აღარ გექნებათ დაბნეულობის შეგრძნება აღარ გექნებათ. Ვნახოთ აი ამ ხრიკის, აი ამ მეთოდის გამოყენებით თქვენ როგორ გამოხვალთ აი ამ გაუგებრობიდან, აი ამ ჩიხიდან, როგორ შეძლებთ გამოსვლას. Ნახეთ. Ნახეთ როგორი მდგომარეობა, გამოვალ სიტუაცია და ფაქტიურად ავათხართ, ხო? Რის გამო? Რაღაცა სიტუაციაში იქნა თქვენ ცხოვრებაში, ან შეგიქმნათ ვიღაცა კონკრეტულმა პიროვნებებმა ეს სიტუაცია, რომ ჩიხში მოექეცით. Რატომ? Რის გამო? Ეს იმის გამო, რომ მოხდა თქვენი დაბნეულობა, რომ მოხდა თქვენი მოდუნება გონების და რაღაც გაგეპარათ, გესმით? Ვერ გააცნობიერეთ რაღაცა მომენტში და მოხდით ჩიხში. Აქ ჩანს რვიანის კვერთხები, ნახეთ. Რვიანის კვერთხები, ეს არის მოულოდნელი წარმატება, აი რომ გაიხსნება. Აქ ხო იყო, ნახეთ, რვიანის ხმლები, რვიანის ხმლები, ეს არის მარწუხები, რომ ადამიანი ვერ თავისუფლდება და არ იცი როგორ მოიქცე, როგორ განთავისუფლდე ჩიხში ხარ. Ამ მარწუხებიდან გამოთავისუფლების მეთოდი უკვე გითხარით, როგორც უნდა მოიქცეთ სპექტაკლის მეთოდი, აი ესე დაიმახსოვრეთ. Სპექტაკლი და ჩანს აქ რვიანის კვერთხები, რომ აქ იყო რვიანის ხმლები, აქ კიდე რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები, ეს არის უკვე მოქმედება, აქტივობაში მოსვლა, განთავისუფლება მარწუხებიდან, გესმით? Და თქვენი თავისუფლებაზე გამოსვლა. Და აბა ვნახოთ ერთი, ვნახოთ ამ თავისუფლებას რა გაგრძელება ექნება თქვენთან მიმართებაში. Რა გაგრძელება იქნება თქვენთან მიმართებაში? Საერთოდ ბუნებით ემოციური ხართ. Ემოციური ხო, გულთან მიგაქვთ ყველაფერი. Ნახეთ რა ჩქარობს თქვენკენ. Ეს არის ბედნიერების ეტლი. Აი ეს ჩქარობს, შემოკარგო და ეს გაითვალისწინეთ. ბედნიერების ეტლი მოდის და აქ არის კიდევ სკანდინავიური რუნა, სახელწოდებით ინგუსი. Ხო, ეს ძალიან ისეთი არკანია, ეს არის აქტივობა, წარმატება, რომ შემოდის თქვენ ცხოვრებაში. Აი ნახეთ. Ნახე როგორ ჩქარობს, რაღაც ძალიან კარგი, ძალიან ისეთი სინათლე, ბედნიერება, რაც გაქვთ ჩაფიქრებული, არ ვიცი, შეიძლება რაღაც გაქვთ ჩაფიქრებული. Მოკლედ, იხსნება ყველანაირი ჩიხი, ყველანაირი მარწუხები, ყველანაირი გაუგებრობა და შემოდის თქვენ ცხოვრებაში დიდი სინათლე, რასაც დიდი ხანი ელოდებოდით, მინდა გითხრათ. Დიდი ხანი ელოდებოდით, აი, სინათლეც დადგა თქვენ ცხოვრებაში, უფრო სწორად დადგება მომავალში. Აი ესე შემოკარგებო, ასეთ იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა და ვისაუბრეთ რაზე? Კარგი ამბავი, რომელიც გელოდებათ. Რა ან ვინ გიშლით ხელს? Და აი ესეთნაირად ჩამოვთვალეთ ის, რაც ჩამოვთვალეთ.
Didi madlova, rom iqavit chemtan ertad, gamoxatet tkveni madlireba, videos kemot sheaphaset video. Titeuli tkveni like umnishnelovanesia, tventvis, chemtvis, tarosvis da taros arxis tsarmatebistvis. Chemtvis tkveni madlireba, imito maris mishnelovani rom aise motivatsia memateba, mizlierdeba motivatsia ro dgeshi ramdenjerme chagizerot video, svadasva temebze. Struliat usasqidlot, kholo rats shekhoba personalura taros gashla, es ukve pasiani ikneba. Shegakhsenebt chems telefonis nomers 599577343, vimeoreb 599577343. Damireket WhatsApp-shi, Viber-shi, Messenger-shi, Skype-shi, Telegram-shi, sadats knebavt. Damireket chavnishnot dro, saati da gavshalot tkventvis daro. Tkven savis shegitqobze tkvenive chartulobit. Am informatsiit tkven iknebit gaptkhilebuli, anu sheiaraghebuli. Minda gisurot jamrteloba, bedniereba, kargat qopna da khdishetsevna khonodet. Momaval shekhvetramde.